ნათქვამია, რომ წერლები ქმნიან ეროვნულ ლიტერატურას, თარგმნელები კი უნივერსალურს. Наира Бепиеви, Ирма Осия და Лариса Тупцокова. Зустат асети уникалури და универсалури მოღვაწეობით გამოირჩევიან. Ქართულ, ოსურ, აფხაზურ და ჩერქეზულ ენებზე მომავალ თაობებს შეუფასებელ მემკვიდრეობას უტოვებენ და ამ ერებს შორის უხილავ დამაკავშირებელ ძაფებს აბამენ. Სწორედ ამ დამსახურებისთვის საქართველოს პრეზიდენტმა ისინი ღირსების ორდენით დააჯილდოვა. Лариса Тупцокова ჩერქეზული კულტურული ცენტრის სპეციალისტია. Ახალგაზრდა მთარგმნელის სახელს უკვე ბევრ წიგნსა და კრებულში ამოიკითხავთ. Ჩემთვის თარგმანი არის ავტორის მესიჯი, განწყობა და აზრის გადმოცემა. Მაგრამ ისე გავაკეთო, რომ ჩემი ხედვა არ აღემატებოდეს ავტორის. Ამიტომ ვცდილობ მხატვრული ლიტერატურული თარგმანი რომ ვაკეთებ, ძალიან ახლო იყოს ორიგინალთან. Როცა თარგმნი, შენ უნდა იგრძნო ავტორი და შეიძლება ასე ითქვას, რომ თარგმნელობითმა საქმიანობამ თვითონ მიპოვა. Აი, თბილისში, როცა შემომთავაზეს ვთარგმნო ვაჟებშეველეს პოემა „სტუმარმასპინძელი“. Როცა ისტორიულ სამშობლოში არ ცხოვრობ, შენი პასუხისმგებლობა იზრდება. Იმიტომ რომ შენი კულტურა უნდა გააცნობს ხობს სწორად. Საქართველოს მრავალფეროვნების გამო საჭიროა შევქმნათ კავკასიის საერთაშორისო მთარგმნელობითი ცენტრი. Თბილის თოღარ ლიწაუ ყაყოჭი, მაფარ ყაფეჰე ხურცახამ ზეჭე, ხურცამ იმაზე ნაგუფოუ ზაღოჭი, ამჭამ ყაჭყეფე ყაფფაღოჭი. Ეს ლექსი ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ საქართველოს არის დაწერილი, ქვია საქართველო დედის დაჩემი. Ჩვენი მრავალსაუკუნიანი ლიტერატურული ურთიერთობები არ უნდა გაწყდეს დღესაც, პირიქით, ეს ურთიერთობები უნდა გაძლიერდეს და გამაგრდეს, რადგან სულიერად, გენეტიკურად და მენტალურად ერთი ხალხი ვართ.